საერთაშორისო ორგანიზაცია ATK Rename 2013 წლის გლობალური საცალო გაყიდვების განვითარების ინდექსი გამოაქვეყნა, რომელიც ამ კუთხით 30 განვითარებული ქვეყნის მიმზიდველობას აფასებს. აღნიშნულ ინდექსში საქართველო გასულ წელთან შედარებით ორი პოზიციით უკანიხებს და 61.4 ქულით მერვე ადგილს იკავებს. საქართველოში ბაზრის მიმზიდველობა 36.6 ქულით, ქვეყნის რისკი 63.8 ქულით, ბაზრის გაჯერება 83.4 ქულით, ხოლო დროის სისწრაფე 61.9 ქულით ფასდება. 2013 წლის გლობალური საცალო გაყიდვების განვითარების ინდექსის მიხედვით, საქართველოს საკვების სფეროში საცალო ბაზარზე დიდი პოტენციალი აქვს, განსაკუთრებით გასტრონომიული მაღაზიების მიმართულებით. დღევანდელი მდგომარეობით კი თბილისში გასტრონომიული ინფრასტრუქტურის მხოლოდ 20%-ით და თბილის გარეთ 8%-ით შეესაბამება თანამედროვე სტანდარტებს. ინდექსში მოხსენიებულია ისეთი ცნობილი საცალო ქსელები, როგორებიცაა კარფური, გუდვილი, სმარტი, ნიკორა, იოლი და პოპული. მიმდინარე წლის საცალო გაყიდვების წარმატებულ მაგალითად სახელდება ტექსტილის წარმოებაც. კვლევის მონაცემებით, თბილისის სავაჭრო ცენტრებში 2012 წლის აპრილში ადგილობრივი რიტეილ ჯგუფის 16 ახალი მაღაზია გაიხსნა. 2013 წლის ბოლოს კი მათ რიცხვს კიდევ 5 ახალი მაღაზია დაემატა. ხაზგასმულია ის ფაქტი, რომ ამ მაღაზიების უმეტესობას უცხოური ბრენდების წარმოების და გაყიდვის უფლება აქვს. მათ შორისაა Marks & Spencer, Promoti, Topshop, Banana Republic, Aldo, Zara და სხვები.